ადამიანი არ იმოდება მწერლად და იმათ რა ქვია ვინ არის ის მართლა არავინ არ იცის ის ადამიანი საერთოდ არც ერთი პროფესია ეს შემდეგ შეზენილი რაღაც ის არის და ვინ ახარ ეს არის უფრო ესეთი გითხრათ ძალიან ისეთი მეტაფიზიკური განგრევის რა ვინ ვარ რა ვიცი ამაზე მხოლოდ ამას გიპასუხებთ რომ არ ვიცი ვინ ვარ ამას ალბათ შეიძლება სიკვდილის შემდეგ გავიგებ უკვე რომ წარდგები იმის სამჯავროს წინაშე მაშინ გაირკვევა ვინ ვარ ეს ვაჭრეს ეს მართლა საინტერესო თემა თავისთავად ეს თემა კი რა საკითხი არის ეს ვინ არის ადამიანი ეს არის ასეთი წიგნის კიდე რა არის ადამიანი ნუ ამ ჭრილში თუ ვიტყვით ნამდვილად გამიჭირდება პასუხი ვინ ვარ ნუ ვარ სახელი მქვია ერლონი რომელიც ძალიან არ მიყვარს ეს სახელი ისე ეკლესიურად მქვია გიორგი და ამაზე ეს უფრო კარგი ასატანია გიორგი რასაკურველია ერლონი გამოგონილი სახელია რაღაც სულ მაგრამ ნახო ერთგულ რჩევი იმისა რომ ეს დამარქვეს და ბუნებრივია ხდება მისი კინოზე ძალიან ისეთი ძალიან ზოგადი ის მქონდა რა ქვია შეხედულება აბსოლუტურად კინო ხო დავდიოდი კინოებში, მაგრამ ამ გადაღებისა და ამ საერთოდ კინო ინდუსტრიის შესახებ არაფერი არ ვიცოდი და კინო საქმიანობის. ხო და რა ვიცი ერთი ახლა დაკავშირებული გორამ შეულიშვილთან ეს ჩემი კინოში წასვლის ეს შესაძლებლობა. იმიტომ რომ რაღაცა ლიტერატურას წავიყარებული მაშინ გურამის სიკვდილის შემდეგ ის ვაშურის აქ ეს პერიოდი აქ ცხოვრობდა ამ სახლში. ხო გაიგეთ გურამჩეულის ხო და ხო და მე რაღაცა მოსკოვიდან ჩამოვიდნენ მაშინ არ ვიცნობდი ეს გამაცნეს მე გიორგი შენგელაია და ოთარ იოსელიანი რაღაცა და თოშორის გიორგი შენგელაიამ პირველი შემოთავაზა რაღაც ერთად გავაკეთოთ რამე მე უკვე დაწერილი მქონდა რაღაცა და უბრალოდ იცოდნენ რომ რაღაც წამოვასწრა ხარს ბავშვი ხო ის არ შედგა და გიორგის ერთობლივი მაშინ შედგა თორემ მე ორი ფილმი გავაკეთეთ ერთად და ხო გეუბნებით კინოზე არაფერი თავის წარმოდგენა არ ხონდა და მაშინ მან ჩემი თავი გადაულოცა ოთარ იოსელიანს ისინი სადიპლომოებზე მუშაობდნენ და ხო და რაღაც აი თუ ალბათ ის აპრილი ასეთი ფილმი აი ეს რასაკურველობის წილი მაშინ ოთარი იყო რა ის და ოთარზე წავიდა იმიტომ რომ აი ოთარს ჰქონდა ამაზე მუშაობის იმიტომ მე წარმოუდგენლად არ მქონდა როგორ იწერვა სცენა აბსოლუტურად არ ვიცოდი და მართლა დიდი გაკვეთილი იყო ჩემთვის მუშაობა ოთარ იოსელიანთან ამ პროექტთან ძალიან სპეციფიურია კინოს სცენარი და ჩვეულებრივი ლიტერატურა საერთოდ ჩემი ლიტერატურა მე თუმეტეს არავით არ კინემატოგრაფიული მას არ შეისავდა ის სხვა
ხოდა მოკლედ ეგრე დავამთავრეთ ის რა ქვია, დავიწყე ისა და გამოვიდა ეს აპრილი. ეს რა არის? ჟირაფია. მოკვდა ჟირაფია. თბილისს სავას ვერ გაუძლო. ვინ დახატა? ნიკოლამ განარი ცნობთ. იყო აქ ერთი მღებარი კაცი. გარანივით ხმელი. მთელი თბილისის დუქნე. ერთ დროს მაგის დამხატარსაც ჰქონდა თავისი დუქანი, მაგრამ თუთი სოფელი გემივით ქანაობს, საით აგიღებს, რომელ ნაპირზე მიგადგებს არავინ იცის. მე შემოთავაზა გიადანედი ამ რამეს ფიროსმანს. მე ვარ უცხარი, იმიტომ რომ მე ჯერში ფიროსმანზე არასდროს არ ნარქობდა ესეთი ნაფიქრავდი ეს. ისე ამის გამებეტა ისა და ეს არ იყო მთავარი, მაგრამ გიორგი შენგელბაიას უნდა და ამის გაკეთება. ხოდა მე ვთხარი იმას, რა ქვია, ხო მიზეზს ვერ ვეთყოდი, რომ მე არ შემიძლია. ხოდა ვთხარი, რომ აი გიორგი აპირებს, ისინი მოყოლები იყვნენ. ხოდა ძალიან ეწყინა მაშინ კიდევ ძალიან უბრალოდ ისეთ პატივს სცემდა, ისე მიყვარს მაგის ფილმები, რომ ძალიან მიყვარს და აი სამწუხაროდ მე რაღაც შევხედრი ვარ ამ შემდეგ და მე ვთხარი, რომ ასე და მე თვითონ არ მოვკიდებდი მეთქი ხელს, მაგრამ სტუდიაში სადაც ეს საკითხი დაისვა, რომ ისა უნდა მაინც მე ყოფილიყო სცენარისატორი ამ ფილმს. მართალი გითხრათ ძალიან გამიჭირდა წერა სცენარის, იმიტომ მე ამ ტიპის არც ლიტერატურა მაქვს და არც ეს რაღაც, ნუ უბრალოდ. მაგრამ აი რადგანაც ეგრე მოხდა, კარგი განაცხადი გამოგვივიდა. და მერე კონკურსი იყო, ნუ თინგის აბოდაზე და ეს ჩაიზეც იყო კონკურსში, ისე და ექვსი განმავლობაში ვერაფერი ვერ გავაკეთე საერთოდ. მე ექვსი საოცე რაღაცა უკარნახე რუსულად, გიორგის მამიდა იყო. მე ხო გითხარი წითელი ხარები გინდა. რომ რუსულად მოგვესწრო ჩვენ უნდა ჩაგვებარებინა რუსულად სცენარი პირველად. ეგ არ არის საინტერესო, უბრალოდ ყოველ შემთხვევაში გავაკეთეთ სცენარი, გამიმაჟოთ. იცი რა გქეფ. შენ აბსტრაქტით არაფერი. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ როცა შეარჩია გიორგი მირები ოთარ ნახევარსფეროს უნდა ყოფილიყო ისა ფიროსპა მერტა გააკეთა ისა გრიპი გააკეთა ეს ყველაფერი ძალიან კარგი იყო მე გაჩნდა იქვე აზრი რომ იქნება აი ავტორას მისი გამიკვირდა რომ ავტორასი არ გაიბრანჭა არ თქვა რომ არა ეს მისალთან მithunetes ისა ეს ყოფა მაგას რაღაცა შინაგანად ესა და მართლა ერთი რაღაც ნიმუშივით გავაკეთეთ ერთი სინჯები ქვია ხო სინჯი მართლა საინტერესო გამოდგა ძალიან რთულად მიდიოდა გადაღება სხვათა შორის იმიტომ რომ სულ იყო ლაპარაკი იმაზე რომ არ გამოდის რაღაც
რთული ის იყო, რა ქვია, რა რაღაც ფონი ამაზე, გიორგიც არ იყო კარგად ჯანმრთელობის მხრივ, მეც ცუდად ვიყავი რაღაცა ისე და რაღაც მოკლედ იქ ბევრი რამე ну კარგი იყო რომ არ შევიდა სცენარიდან, მაგრამ ის განწყობას ქმნიდა საერთოდ სცენარში არის ეგეთი მომენტი რომ შეიძლება არ შევიდეს, მაგრამ აუცილებელია რომ გააკეთო რომ რაღაცა განწყობა გააკეთო და ან რაღაცა და მოკლედ გაკეთდა ფილმი ესა და მოკლედ იყო ასეთი აზრი რომ მეტი ნიუდაჩი ერთი ორი წელიწადი ეგრე იყო ორი წელიწადი არა მაგრამ ნუ რაღაც ეს გარკვეული პერიოდი იყო ესეთი დადგმული ისინი იყო დადგმულად ვიყავით ჩვენ ერთი ძალიან კარგი რამ მოხდა ამ ფილმის ასე ვთქვათ აღგზავნებასთან დაკავშირებით ჩამოსული იყო ბრეხტის თეატრი. ბრეხტის თეატრი, ну, ხო ეს. და ორი კაცი იყო იქ. ორი წარმომადგენლებით მოვიდა ესა და ჩემი მეგობარი იყო ბუბა ყარალაშვილი ასეთი გერმანისტი შესანიშნავი მეგობარი უახლოესი ჩემი აღარაც უცხარი იმან ის უთარგმნიდა და აჩვენა ალაბერტობა და ფიროსმანი იმათ ხო მაშინ ვიგრძენი რომ ძალიან მოეწონათ მოეწონათ ნუ ხო და მოეწონათ მეორე დღეს მთელი დასი მოვიდა და ნახეს და მართლა ძალიან კარგად მიიღეს კარგი დამოკიდებულება დამყარდა ჩვენ შორის რაღაც ისე და რაღაც იმედი გაჩნდა რაღაც რომ არ არის ეგრე უარგისად საქმე იმიტომ რომ მართლა ბევრს იყო ხალხი რომელსაც მოსწონდა ჩემ ხელმძღვანელს მოსწონდა გიждდებოდა ის მოეწონა ეს ფილმი ხო და ვასოს როგორ არის მე ერთხელ უკვე რამდენი 2 წლის შემდეგ თუ 3 წლის შემდეგ 2 წლის შემდეგ აი რამდენი გავიდა და იმაში სტუდიაში ვარ და მეუნებიან გული პირდაპირ მითხრეს ისე რომ არც ვიცოდი რომ ფილმი წასულია ამერიკაში იმაზე რა ქვია ფესტივალზე კარგი პრესტიჟული ფესტივალი ჰიუგი დირექტორი იყო ერთი იმის ფილმის დირექტორები არიან ხო ყოველთვის ასწავლე ის მეუბნება ის იყო დირექტორი ამ ფილმზე ხო და ის მეუბნება რომ თქვენო თავარი პრიზი მიიღეთ იმაში ჩიკაგოში მოულოდნელი იყო ამ ფონზე რაღაცა და მოკლედ მე ძალიან კარგი პრემიერი მიიღო მან ამ ფილმს და რაღაც უბრალოდ პრესა იყო ძალიან კარგი ფრანგული მახსოვს კარგად არის მებო ამბავია ჩემს თავს რა სამძიმარი უნდა მითხრათ დაგცინეს ნიკალა გაზეთში კატასავით გამოგხადეს
ხელობა დაგიწუნეს. შენზე ამბობენ ზაკონებით ვერ ახატავსო. უნდა ისწავლოთ მობილო. შენს ხანში მყოფს კიდევ ბევრი შექმნა შეუძლია. ორფიულის. ასხარად ამიგდეს. რა დაუშვა? რა პოეწონად ჭი? ისინი მპირდებოდნენ აირ-დაირებს, დიდ სასახლებს, თორე მე მათი არ ამინდოდა რა. როგორც აქამდე მიხნავს და მithესია, ისევ ხნავდა თესო. ჩემი ქვეყნის მეტი ბატონი არ ყოლია და არც მეყოლება. მე ხატებოდა და მეც ხატავდი. წმინდა გიორგი, მასრახით მაგათაზე. დახატე ნიკოლა, დახატეო. განა ეგრე არ იყო? ვანო. ბეგო. ვის რას უშორებდი ამით? მას დღეს მერე ამ დომარაში უნდა ვიყო. და ეგ სირცხვილი უნდა მიხეხავდეს კისერს. საუკეთესო რეჟისორებთან მე ახლა არასდროს არ მქონია პრეტენზია რომ ახლა მე ჩემი მე ყოველთვის მქონდა ასეთი პრინციპი რომ ყველა შემთხვევაში უნდა ეხმარო რეჟისორს უნდა იყო მის გვერდზე და უბრალოდ შენ ну მუშავია გიორგისთან გიორგისთან ორი ფილმი გავაკეთე ჩვენ ესე იგი ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა. მუშავე ალბათ ლანასთან. აი, რამდენიმე ინტერვიუ პირას აკეცხვებ. ზადიან მაყოფილი ვარ მასთან ურთიერთობით მეუხედავს შხუბობდით ერთმანეთთან რომ იყო კრიზისული მდგომარეობა, რომ შეიძლება გავეგდე ამ ავტორობიდან. არ მოხდა ესა და ვიქით მოხდა ის, რომ მივიღეთ სახელმწიფო პრემია, მაგრამ სახელმწიფო პრემიას იმიტომ გავხსენებ, ზედოთ არ მახარებს ეს, მაგრამ მახარებს მხოლოდ ის, რომ ლანამ ის არა ქვია მე ვარს ვიწყიო პრემიაზეო თუ ყველას არ მისციო ესე და ესე იგი ავტორებს მოგცა ესე იგი ზაირ არსენიშვილს და თავისი რეჟისორი და ავტორისთანაც არის და მე ოპერატორს მხატვარს სოფი კოქტეორს რა ვიცი მე მუშაობდი ყველაზე ბევრი ფილმი გაკეთებული ნოდარ მანაგაზესთან. ეს იყო საუკეთესო პერიოდი ჩვენი ლაღობის მე დათო ჯავახიშვილი და ნოდარი აქტიურად ვაკეთებდით ერთად. როგორ ახარ ვიზაჩემო? ისე კარგად გამოიყურებ. რა მიჩის სოსლო თვისწავლების შესაძაიგარქი არ მოგინატრე მაინც? კი მომენატრე, მაგრამ რა ვიცი, ვერ მოვიცხალე. უცვლელი რა გჭირს? ოჯახი მიგიტოვებია. ხელოვნებაზე ვარი გითქვამს. რაღაც უნდა აკეთებდი ვერ გამიგია. ეხლა მაინც უმეჩხუბები. გზას ვადგი ვარ და ერთი წუთით შემოგიო. მოგორე შენ, საით გაგიწევია? აგდარჩენ აღარ შემიძლია. მაგრამ შენ გესმის ოჯახიდან წასვა რას ნიშნავს არჩილ?
შენ იცი თუ არა შვილის უმამო დატოვება რა ხელად წოდვა? არ შეიძლება შვილო. უნდა გახსოვდეს, რომ შენ ხარ სიმტკიცე შენი ოჯახისა. ერთი შვილი გყავს და ისიც უმამოდ იცდება. არა, მაინც რით ცხოვრობ, რას აკეთებ? რას უნდა ვაკეთებდე, მუშაობ. აი ხედავ, შენ მუშაობ, კი აღარ აქმნი, არამედ მუშაობ. ბიახ. აღარ შემიძლია ამდენი ბრძოლა. კი მარა, ადამიანს სიამოვნება რომ მიანიჭო, ამისათვის უამრავი უსიამოვნება უნდა გადაიტანო. ყველა გაცლობა მჯობინე, მარტოობა ვარჩიე. შემოარჩი, უნდა გამოგიწოდე, რომ მეც შენსავით იგივე მიზეზით დავიყარე გული წუთისობის ამეობაზე და სულიერ წინამძღვრობას მივყავი ხელი, რათა ცოდვილთათვის მეჩვენებინა ჭეშმარიტი გზა მარადი ბუდობისაგან. თქვენ სხვა ცხოვრებით ცხოვრობთ. ღმერთს ამსახურები. მე კი ჩვენ ვერ გავუგებთ ერთმანეთს. ისე ხო ვიცი, შვილო, აგორებული ქვა ხავს ვერ მოიკიდებს, საბოლოოდ შენ ვეღარაფერს შექმნი. მიზანი უკვე იღუპება. შენ უბრალოდ რიგით ხელოსანი ხარ. მე და რა არის ამაში სათაკიდო? სათაკიდო ღმერთმა დაიფაროს, ყოველივე შრომა კეთილი არის, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს უნდა გახსოვდეს, შვილო, რომ შენგან მეც მოველოდით. მაინც რა საქმეს ეწევი გამაგები ერთი. ამწყობი ვარ. რისი ამწყობი? ფორტეპიანოს. მე შედალოს, შვილო, მე რატომ არ გაგახსენდი? მე ხო მაქვს ინსტრუმენტი. ეხლაც უკრა. აბა მიდერი დაუგარი მოვისმინე. ეს შვილო. მე მგონი ამ ინსტრუმენტს არავით არ იაწყობა არ ჭირდება. შენ ხელში ასე უკეთესად ჟღერს. ქართული კინო ძალიან საინტერესოა თავის ყველა ეტაპზე რა. ძალიან ესე იგი ყველში მიყვებოდა მსოფლიო განვითარებას და მართლა კარგი რეჟისორები ყავდათ და კარგი მსახიობები და არჩეულებრივი სიყვარული ჰქონდა. ხო და ეს ბოლო ეტაპი ეს ჩვენი თავის უკვე ჩვენ ფაქტიურად ჩვენს შემდეგაც იყვნენ რასაკვირველი საინტერესო და დიდი კარგი რეჟისორები ესმით. მაგრამ რაღაც ჩვენ ასე ვთქვათ უკვე ცხოვრება სხვადასხვა მისცა. მე ძალიან დიდი ფაქტორი იყო პულის როდესაც საბჭოებში ვიყავით, მაშინ ყველაფერი პული იყო განსაზღვრული რაოდენობის და მე იქ ასეთ როგორც არის, ეს ტოტალური სახელმწიფოს თავისი პრინციპები აქვს, კინოს ჭირდება მაგას თავისთვის, ასე ვთქვათ. ამაში მთელი საქმე რომ ჩვენ თავისთვის ჭირდებოდა ხო რაღაც, მაგრამ შორითეს ქმნიდა ძალიან დიდ საინტერესო დაძაბულობას, რომ ჩვენ ვეწინააღმდეგებოდით ამას. მე ეს ნახე მაგალითად ასეთი ფილმი როგორც არის ცისფერი მთები და ეს არის პირდაპირ ანტი ისე, მაგრამ აი უკვე შესაძლებლობა ესეთი ფილმი გადაღებული იყო, ეს შესანიშნავი ფილმი. აი რეზო გაბრიაძის ფილმები, დარისო და რეზოში უბრალოდ აი ეს მთელი ეს ბრძოლა კინოში ძალიან კარგად. ეხლა უკვე ყველაფერი რადგანაც ფულზეა დამოკიდებული და
ასე ვთქვათ, თემატიურადაც ახლა ჩვენ ვერასდროს ვერ გავაკეთებთ ახლა ისეთ ფილმებს, ისეთ ტექნიკურ ფილმებს და ისეთ ტექნიკურ დროის ამღრინიშნულ ფილმებს, როგორც ამერიკელები აკეთებენ. ამერიკამ ჩაძირა თითქმის მთელი კინემატოგრაფია. კიდე ევროპული კინოს პრიორიტეტები რო იყო, მაშინ ჩვენს მოგინავდით რაღაცნაირად გესმის და ეს ამერიკული ფილმები წავიდა რა ეს ხო და ბუნებრივია რომ ის არ დაინდობდა წყალდიდობასავით არ დაინდო ეს ჩვენი ფრანგული კინო არ დაინდოდა იტალიური კინო დაახლოებით ქართული კინო კარგი იყო მაგრამ ამიტომ ეს აბსოლუტურად ბუნებრივი კი არ დროის რომ მოიტანა ასე ვთქვათ ეს ეს დეპრესიული რაღაც კვალაკალ ჩემი ასაკისა. Გამარჯვე. სოკოთ შემწვარა. აი. აბა. ჩვენ გაგიმარჯოს. გაგიმარჯოთ. იქ არაფერი მაქვს, მაგრამ გემოს ვერაფერს ვატანდი. სიტყვა, უკმაპური და თანაგრძნობა. მეტი რა უნდა უნდადეს ადამიანს. დიდი ხანია ხარ. არ ვიცი. ამაზე არც მიფიქრია. რა ქვიათ? ეხლა უკვე ამას არავითარი მნიშვნელობა აღარ აქვს. ისე გამიჩმეცი რა შემარქვა. ნოე. კონკრეტული სახელია? ნოე. ბევრი ნასოფლარი შემხვდა გზაზე, ვიდრე აქ მოვიდოდ. რა იქნებით ეს ხალხი სად გაქრა? რამდენი საფლავები არ გქონა. ხალხი მიწაშია ჩემო კარგო. მიწა იყავდა, მიწა დიქეცო. გაგიგონია ალბათ. მაინც ასე როგორ დაიცალა გავრობა. ჩვენ აქ არა ვართ. ცეცხლ ხუმბინთია. კვამლიცაში ადის. ეხლა უკვე სხვანაირად არის გამოსავალი სიბძებნა არის ახლა ესე იგი ასე რაღაც ვერ უკვე ეს თავისუფალი ბაზარი, თავისუფალი საქონლის, თავისუფალი არჩევანი რაღაც ეს უკვე სხვა ურთიერთობაა, მაგრამ თავისი ხალხი უნდა ყავდეს, რა თავისი რომელიც ალღოს აღებს დროს თვითონ ესმით. პრობლემები, რა ვიცი, ახლა უბრალოდ უყურებ ამერიკულ ფილმს, ყველაფერზე აქვს ფილმი და ყველაფერზე რა. ის კონტროლ რუსებს კონდათ კმილის ჯაგრისედაც აქვს ფილმი და იმაზეც რაღაც არ მე ისე ხოთონად ლაპარაკობ. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვის, მე არ აი აქ უბრალოდ ისევ თავშესაფარი ვნახე იმ ქოხში, რომელსაც ლიტერატურა ქვია. იმიტომ აღარ იმაშვები, რა ქვია, გესმით? აღარც ვერერი, აღარც მესმის რა არის კინოსცენარი, ისევე დამავისლა ყველაფერი. იმიტომ აღარ არის ის მუხტი, რომელიც ჩვენ გავაკეთებინებდა რაღაცას. ჩვენ საყურადღებოდ მივაჩნია ბატონ ფიროსმანაშვილის შემოქმედება და საჭიროდ ვცნობ მის ნამუშევრების შეგროვებას. თვითონ მხატვარი რა სიტყვის? იცით რა ძმებო? ავაშენოთ დიდი ხის სახლი ქალაქის შუაგულში, ყველასათვის რომ ახლოს იყოს. ვიყიდოთ სამოვარი, შევიკრიბოთ ხოლმე. სვად ჩაი და ხელოვნებაზე ვილაპარაკოთ.